მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ დიმიტრი ჯანელიძის სახელობის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტის წარმომადგენელი, მეცნიერ თანამშრომელი და ამ დისკუსიი, რომელსაც დღეს ვესწრებით, გახლავთ სწორედ ჩვენი კვლევით ინსტიტუტის სამეცნიერო და ამავდროულად საკომუნიკაციო პლატფორმა. და ერთ-ერთი არა, ალბათ უმთავრესი მიზანი ამ პლატფორმის არსებობის არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებას გავუზიაროთ პერიოდულად ის სიახლეები, კვლევის ის შედეგები, რასაც ინსტიტუტის ფარგლებში ახორციელებს თვითონ ჩვენთაგანი. ის რომ ვიდეო გადაღება გვაქვს, ეს არის სწორედ ის შესაძლებლობა, რომ ჩვენ სოციალ-მედიაში ვაკლდნებთ ამ ვიდეოზე ნებისმიერ მსურველს დაინტერესებულ ადამიანს აქვს საშუალება უფრო დეტალურად შეიტყოს ამა თუ იმ სიახლის შესახებ. თვითონ ამ დისკუსია არის განსხვავებული გამომდინარე იმ სპეციფიკიდან, თუ რა სახის კვლევა ხორციელდება და ტარდება. წელს უკვე მეორე აქ დისკუსია და თუ პირველი წლის პირველი აქ დისკუსია ეთმობოდა ქრონოლოგიის მიმართულებას და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წიგნის თარგმნის პრეზენტაციას, დღევანდელი აქ დისკუსი კიდევ უფრო განსხვავებულია და იმით არის საინტერესო, რომ კვლევა, რომელსაც ახლა ჩვენი ინსტიტუტის ახალგაზრდა მეცნიერები წარმოვიდგენს, სულ რაღაც ცოტა ხნის წინ აპრილში იყო სამეცნიერო კონფერენციაზე წარდგენილი ლისაბონში, აპრილში და ასე რომ ჩვენ დაგვასწრო ლისაბონის აუდიტორია ამ კვლევის შედეგების გაცნობა და რა თქმა უნდა ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ ეხლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ ის სიახლეები, რასაც ბატონი გიორგი რაზმაძე თავაზობს თავისი კვლევით. დიდი მადლობა და მადლობა სამინისტრის და მადლობა მოგზაურობისთვის უპირველეს ყოვლისა, როგორც ქალბატონმა გითხრათ, ეს კვლევა მზადდება უბრალოდ მოდი ასე ვიტყვი, ჩვენ ინსტიტუტის ბაზაზე და მოკლედ ვიკვლევ ახალ მედიებს, მათ შორის ქართულ ახალ მედიებს და არ მხოლოდ ქართულ ახალ მედიებს, ხო? ის კონფერენცია, რომელიც ვახსენებ და სადაც ეს კვლევა იმ ჩემი კვლევის რაღაცა პატარა ნაწილია, ხო? რომელიც წარმოადგენს სწორედ ახალ მედიებს და კონკრეტულად კერძოდ თამაშებს ეძღვნებოდა, ვიქტორიანული ეპოქის მითოლოგიის კვლევას თამაშებში. და სწორედ ამ კუთხით შემახედა იმ თემისთვის, რადგანაც დღეს მინდა თქვენთან ვილაპარაკო, პლუს ყველაფერთან ერთად რაღაც ისეთი დამთვრობა მოხდა და დამთვრობის მძამჯერა, რადგან დღეს არის 1 მაისი შრომის საერთაშორისო დღე და სწორედ ასეთ დღეს 20 არის დაგეგმილი, მაგრამ აი ასე მოხდა და სწორედ ასეთ დღეს ვილაპარაკებ შრომაზე ძალიან განსხვავებული კუთხით, იმიტომ რომ საფუძველი ჩემი მოხსენების ხომ ეხება თამაშს და ამ თამაში გადაღებულ ფილმს. თამაში არის Red Dead Redemption 2, რომელიც ძალიან ცნობილი თამაშია, ეს რაღაცა დაახლოებით ერთ-ერთი ყველაზე box office-ებით ყველაზე სამეულში შედის, ну 5-ში ყველა ვარიანტი შედის, ყველაზე პოპულარულ თამაშებში, რომელსაც დღეს თამაშობენ ადამიანები, მოკლედ მეტნაკლებად ყოველთვის ნაცნობი თამაშია, ხო? იქაც როდესაც კონფერენციაზე ვიმყოფებოდი, 1-2 მოხსენება არ იყო ამაზე მისმული, მაგრამ ყოველშაბათში ეს თამაში ყველგან მონაწილეობს, ხო? და არის ერთი ასეთი ავსტრიული კოლექტივი, რომელიც ჩემი აზრით თანამედროვე აუდიოვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არტისტები არიან, ესაა Total Refusal, ავსტრიული კოლექტივია, რომელმაც ის ფილმი, რომელსაც დღეს ვილაპარაკებ, გადაიღო სწორედ ამ თამაში, ხო? განსაცდელისთვის უბრალოდ რა ის მოუხარდოთ, რა ის თამაშია, ასე შემდეგ, ხო? სულ პირველი ასე ვთქვათ საფუძვლები გაჩნდა არ კარგად თამაშები იყო ჯერ 80-იან წლებში, 85 წელს ერქვა Gunsmoke. ну რაღაც ესეთი დაახლოებით ფრონტირიც არის, უფრო მეტად ვესტერნის თამაშია, რომელიც შემდეგ უკვე გადამუშავდა უფრო სწორედ ის ელემენტები აიდეს და 2024 წელს
ძალიან ცნობილმა Rockstar Games-მა ეს გეიმები თამაშების შემქმნელი კომპანია იყო თამაშობა უკვე პირველი სერია. და მოკლედ აქ არის რამდენიმე სერია და ეხლა ყველაზე ასე ვთქვათ პოპულარული ამ სერიებში იყო მეორე ნაწილი, თუმცა მეორე მესამე გამოშვებას ემზადებიან, რომელიც გამოვიდა 2018 წელს. აი მოხსოვს ეს რაღაცა გამარჯვებული, უბრალოდ აი მარტივები ძალიან დიდი აი ისა ხო ბიუჯეტი და მათ შორის შემოსავლების ამხანს, ხო? თვითონ ეს თამაში როგორც ვთქვათ 2018 წელს გამოვიდა და მიმდინარეობს მოქმედება ბელგიურ დასავლეთში, უფრო მის ბოლო პერიოდში, წელიც კი არის ცნობილი შემქმნელება ის მოუწეს 1899 წელი. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთი წელი აკლია ახალ საუკუნეს, ხომ 1900 წელს, როდესაც უკვე მართლაც ეს მოდერნიზმი ოფიციალურად იგივე პარიზის საერთაშორისო გამოფენაზე, ხო, აი საბოლოოდ დაფუძნდება და ასე ვთქვათ, საუკუნეებს შორის მიჩნა გაიყოფა, ხო? გამოგონილ შტატებში მიმდინარეობს, 3 შტატია ძირითადად, მაგრამ რაღაც არაფერი ამაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხო, მესაც რეალური შტატი იქნება გამოგონილი, ხვდები დაახლოებით სადაც მიმდინარეობს მოქმედება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს დასავლეთი ან სამხრეთ დასავლეთი ნაწილი და არა სამხრეთ აღმოსავლეთი ნაწილი, რადგან ჩვენ როცა ვახსენებთ ფრონტირის მითს, ხო? აქ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ორი სამხრეთის ერთმანეთთან შეპირისპირება თუ ანალიზი, ხო? იმიტომ რომ აღმოსავლეთ ნაწილში, დასავლეთ ნაწილში უფრო სწორედ ჯორჯია შტატი და ასე შემდეგ, ხო, იწოდა სხვანაირი ფრონტირის მითი არსებობს და ის აი ეს კოვბოები, ის აბორიგენებთან დაპირისპირება და ასე შემდეგ, ეს არის უფრო აღმოსავლეთ ნაწილი, ხო? და აქედან გამომდინარე ეს სწორედ ეს მოქმედება სწორედ აი იქიდან უფრო კალიფორნიისკენ რო წარმოვიდგინოთ, ხო? იქით მიმდინარეობს პროტაგონისტი არის არტურ მორგანი, რომელიც ერთ-ერთი ძალიან ცნობილი რაღაც ესეთი კრიმინალური დაჯგუფების ლიდერია, შეგვიძლია ასე ვთქვათ, უბრალოდ ესეც არ არის ძალიან დახასიათებული მის ბიოგრაფიაში, თუმცა კი ვხვდებით, რომ ის დაახლოებით ლიდერია, რომელიც რაღაცა სხვადასხვა კვესტები აქვს, კვესტი ეს სიტყვაც აი ეხლა უბრალოდ თანამედროვე როცა მუშაობ, ხო? მათ შორის თამაშებზე, ხო? ვთვლი რომ არ უნდა ითქმას როგორც ან დავალებათა რაღაცა, რადგან ეს ტერმინი სამეცნიერო ტერმინია, უკვე მე მგონი რაღაცა პირდაპირ ასე უნდა დავამკვიდროთ, მაგრამ დაახლოებით ნიშნავს დავალებების შესრულებას, ამოცანების გადაჭრას და ასე შემდეგ. ანუ სხვადასხვა ამოცანა გადასაჭრელი, მაგრამ მთავარი მისი ბიოგრაფიის ნაწილი არის, რომ ის გაუქმის პოლიციას. ესეც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია, ხო? და თამაში არის ღია სამყაროს მოდელზე აწყობილი, რომელშიც თავარი მოთამაშე არის თავარი პერსონაჟი, ანუ ეს არტურ მორგანი და დანარჩენი პერსონაჟები ითვლებიან არა მოთამაშე პერსონაჟებად. NPC-ს რასაც ვეძახით, ხო? ესენი არიან უბრალოდ გმირები, რომლებიც ყოველდღიურად რაღაცა, ანუ თამაშში თმოს არსებობ, ხო? სხვა საქმიანობით, რომლებიც ხანდახან შეიძლება მთავარ გმირთან შევიდნენ ინტერაქციაში, ან უბრალოდ ვერ შევიდნენ ინტერაქციაში, გააჩნია როგორი, ასე ვთქვათ, თამაშის კოდი რის საშუალებას გვაწყობს, ხო? ну ეს უკვე რომ მოხალხოთ დასამყაროს ნაკვეთ საქმე და პირდაპირ გადავიდოდი მე უკვე თუნდაც 40-იანი წლების ჰოლივუდზე, სადაც ფრონტირის მითი, აი რომელსაც დასაწყისში ვახსენებდი, განსაკუთრებით აქტუალური ხდება, ხო? ну აქ ჯონ ფორდის ახსენება ალბათ უფრო ისეთ იქნება ნანასწორი, მაგრამ მაგალითად მე მოვიყვანე ფილმი ილია კაზანის, ну ჩვენ ქართულად ილია კაზანს ვეძახით, მაგრამ და მოკლედ ილია უფრო სწორი ფორმა. ილია კაზანის ფილმი 39 წლის ფილმია, სწორედ ამავე წელს გამოვიდა ფორდის დილიჟანსი, მე მგონი ქართულად ასე უნდა ვთარგმნოთ ეს ფილმი. იქაც პრინციპში ეს თემებია, მაგრამ აქ უფრო განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ მიწის საკითხი. შინას არ მოგწევით, უბრალოდ გეტყვით მთავარი პერსონაჟის სიტყვებს, რომელიც ცოტა შუაში გასაგები გახდება, რატომ მოვიყვანე. ის აი ამ სცენაში ზუსტად
ზუსტად ესაუბრება თავისუფლ მეუღლეს და ეუბნება, რომ ეს მიწა ხო პრინციპია ბალახის ზღვა და ეუბნება, რომ ეს მიწა მორწმულია თუ ხო მორწმულია მოკლედ იმის აბორიგენების სისხლით და მე როცა მახსენდება ყოველთვის ამის დავიწყება ხო ანუ ეს მითოლოგია რომელიც ამერიკის ძალიან მნიშვნელოვანია ხო მიწის მითოლოგია ახალი მიწის ათვისება ხო რაც განსაკუთრებით ეს სწორედ ამ ორ ნაწილში ხო სამხრეთში მიმდინარეობდა იგივე აღმოსავლეთში იგივე დასავლეთ ნაწილში ხო კიდევ უფრო ძველია ვიდრე თუნდაც მხოლოდ რაც ვესტერნის ჟანრშია განხორციელებული ხო რასაც ჩვენ ვესტერნის ჟანრში ვხედავთ ხოლმე ხო კვლევრები თანამედროვე კვლევრები იმის მიუხედავად რომ ვესტერნი უფრო პოპულარული ჟანრია ხო გამოყოფენ სხვადასხვა კლასიფიკაციას ვაძლევენ რომ მაგალითად მთავარი ჟანრი ხელოვნებაში ლიტერატურაში იქნება ეს თუ იგივე ფოლკლორი ხო თუ წერილობაში თეატრში და ასე შემდეგ ხო ფრონტირი არის მთავარი ჟანრი რომელიც სწორედ ხაზ ახალი საზღვრის გავლებას ეწევა ეძღვნება ხო სად არის ამერიკა ანუ საზღვრის მოძებნა ხო და ძირითადად ეშტატებიც არის სწორედ ახალი საზღვრის გაფართოება მოხაზვა და ასე შემდეგ ხო და ვესტერნი არის უფრო მისი ქვეჟანი ხო ძირითადად გამარჯვებული თანხმდება მიუხედავად იმისა რომ უფრო პირიქით გორია თუ რაც ხო საზღვრის მოძებნა საზღვრის გავლება ხო ეს არა მხოლოდ რაღაცა ვიწროდ ამერიკული მითოლოგია თუ ასე შემდეგ ხო ანუ ეს რეალურად ამ უფრო დიდი ფესვებია და სწორედ აი იგივე კონფერენცია რომელიც სწორედ ამ ვიქტორიანულ ეპოქაზე აკეთებდა აქცენტს მოუწე იმის ბიძგი რომ ცოტა უფრო სიუჟეტში ჩავსულიყავი რა უნდეს თუნდაც იმ თამაში ან ზოგადად ვესტერნის ჟანრს საფუძვლად ხო ესა ტერიტორიის ათვისება ტერიტორიის გაადგილებლობა ტერიტორიაზე დაცვის ან შენი იდენტობის დაფუძნება ხო? ოღონდ ეს ტერიტორია არ არის თავისუფალი. ყოველთვის ტერიტორიაზე ვიღაცა უკვე არსებობს ხო? ნუ აღარ მოყვებია თუნდაც კოლუმბიის და ეს ახალ აღმოჩენებზე და იმის ცვლილებაზე რომ ჩვეულებრივ მიწას უწოდეს ახალი მიწა სადაც საუკუნეების განმავლობაში კულტურა არსებობდა ვითარდებოდა და საერთოდ რომ ვინმეზე ნაკლები იყო ხო მაგრამ ანუ ძველ კონტინენტს უწოდეს სადღაც ახალი კონტინენტი მოკლედ ესენი იყო ჩვენთვის ყველაზე ნაცნობია და უბრალოდ გამოტოვეთ მაგრამ გადავიდეთ აი სწორედ ამ აღმოჩენების შემდგომ ეპოქაზე ხო რატომ უნდა ადამიანს ტერიტორიის მიტვისება დაუფლება ხო თუნდაც ხო აქ მოდით შევთავაზოთ უკვე მარქსისტულ პერსპექტივას, იმიტომ რომ მარქსიზმი დღეს კი უკვე რაღაცა ბევრი საქართველოში ლაპარაკობს, ხო? ცოტა დაიკარგა ეს წარმოდგენა, მაგრამ მარქსიზმი ყოველთვის იყო როგორც მეცნიერული დარგი, ანუ მეცნიერული მარქსიზმი, ხო? მისი კლასიფიკაცია ისტორიის თუნდაც ამ პერიოდის, ხო დიდი აღმოჩენების შემდგომ პერიოდზე ვლაპარაკობთ, ძალიან და შეგვიძლია მართლა მეცნიერულია, ხო? მარქსი სწორედ მიწის აკითხს გამოყოფს ერთ-ერთ ყველაზე მთავარ გამოძრავებელ ასე ვთქვათ ძალას, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში მე-16 საუკუნიდან იყო არსებობდა, ხო? და მას უწოდებს ეგრეთ წოდებულ ქართულ-თარგმნის ასე გადავამოწმებიან ამბოლათასია თავდაპირველ დაგროვებას. დღეს მეგონი ჩვენ უწოდებ პირველად დაგროვებას, მაგრამ ის 40 წლების თარგმანია და მოკლედ ეს ტერმინიც რო შევინარჩუნოთ. ანუ როდესაც ხდებოდა კაპიტალიზმის გაჩენა რეალურად. ხო, იმიტომ კაპიტალიზმისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ჯერ პირველად კაპიტალი არსებობდეს, რომელსაც მეორე უკვე გაამრავლა. ხო? აქედან გამომდინარე უკვე შეგვიძლია მე-19 საუკუნეებზე საუბარი, როდესაც ეს პირველადი დაგროვება მიმდინარეობს და როდესაც ჩნდება კაპიტალიზმის ნიშნები, ანუ პრეკაპიტალიზმის ფასი ხო? კარლ პოლანი ეს 40 წლების ასევე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფილოსოფოსი, ეკონომისტი და ასე შემდეგ იყო, რომელმაც ძალიან დიდი კონცენტრაცია გააკეთა სწორედ მე-18 საუკუნის ინგლისის კვლევაზე, სადაც ნუ აი
ეს კლასიკური სახის კაპიტალიზმი ხარდებოდა და მან გამოიყენა შემოღობის თემა თუ პრობლემა ხო რომელიც მაშინ მიმდინარეობდა ძალიან მოკლედ რო გითხრათ თავადაც მეუბნება გადაწყვეტა რომ სოფლის მეურნეობაზე უფრო მომგებიანი იყო მეცხვარეობა და მეცხვარეობა რა და ამიტომ დაიწყეს მიწების უბრალოდ შემოღობა და იქ ადამიანები მსახურობდნენ უბრალოდ იმათ აღარ აძლევდნენ იმის რაღაც სოფლის მეურნეობის წარმოების საშუალებას. ნუ ამან გამოიწვია ძალიან დიდი სოციალური გადატეხები და პრობლემები, ხო? და სწორედ აი ამ პრობლემებიდან გამომდინარე ის ასკვნის რომ ის თუნდაც ინგლისში სწორედ ამასა კაპიტალისტა პირველადი კაპიტალისტთა ინტერესებიდან გამომდინარე ხდებოდა, ხო? მაგრამ მიწის ათვისება, ხო? იგივე საკითხი იყო თუნდაც ახალ კონტინენტზე, როდესაც ასეთი ადამიანები ჩადიოდნენ და ასევე პარალელურად მე-17 საუკუნის სწორედ ეს პერიოდი, ხო? ადგილობრივ მოსახლეობას აბორიგენებს უწოდებთ, ხო? უბრალოდ გართმევდნენ მიწას, რესურსებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს გარემოება, რომ ვიღაცა უფრო ძლიერი იღებს მიწას, იფრისებს და ეს არის კანონიერი, შემოღობის პოლიტიკა, მეგონი ასე უფრო სწორი იქნება, რომ თქვა, პარლამენტმა, ინგლისის პარლამენტმა ძალიან თავისუფლად დაამტკიცა და პირიქით ჯარებს აგზავნიდა იმ სოფლებში, რომლის მოსახლეობაც უარს ამბობდა, სადაც საუკუნე, 4 საუკუნე, სადაც მისი მშობლები და წინათაობას მოყავდა უბრალოდ ნებისმიერი რაღაცა, ხო? და ბოლოს ვიტყოდი თანამედროვე მკვლევარზე, დევიდ ჰარდიზე, რომელიც ზუსტად ასევე მიწის საკითხს უბრუნდება, როგორც ასე ვთქვათ უკვე განვითარებული კაპიტალიზმისთვის პრობლემას, რადგან კაპიტალიზმი როგორც მუდმივად პრობლემაში, მუდმივად კრიზისში არსებული სისტემა და ეს რაც თქვენ გაშალოთ ნებისმიერი რაღაცა ნიუსები ყოველთვის ჩანს ეს რომ კაპიტალიზმი ყოველთვის განიცდის რაღაცა დიდ კრიზისს. ანუ დღე არ გავა, კვირა არ გავა, სამი თვე არ გავა, რომ რაღაცა ამ ბიჟაზე რაღაცა პრობლემა აქვს. მოკლედ მუდმივად კრიზისში ყოფის სისტემას მუდმივად ესაჭიროება ახალი ტერიტორია, ან ახალი ბაზარი, ხო? იმისთვის რომ მან შეინარჩუნოს სტაბილურობა. ხო? ნუ ეს საერთაშორისო იმაზე არ ვილაპარაკებ, თუ რამდენად ესაჭიროებოდა როგორც საერთაშორისო დასავლეთ როგორც ახალი ტერიტორია, დღეს არის საუბარი სწორედ მაგალითად მარსზე წასვლაზე, ხო? იმიტომ რომ თითქოს დედამიწა თავდაპირველად აითვისა ბაზარმა, რაღაცა ლიმიტები უკვე წინასწარ ჩანს და აი უკვე მასკი, ბეზოსი და ასე ვთქვათ, ეს დიდი კაპიტალისტები უკვე ფიქრობენ, როგორ აითვისონ ახალი პლანეტა, ხო? და ახლა იგივე მდგომარეობა, რა მდგომარეობაც მე-15 საუკუნე, ნუ მე-15-ში იყო, როდესაც უკვე ფიქრობდნენ და აღმოაჩინეს, ასე ვთქვათ, ახალი კონტინენტი, ახალი მიწა, ხო? ძირითადად რესურსების ამოღებისთვის და შემდეგ უკვე იქ მოკლედ ბაზის გაფართოებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს წინაპირობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მივიდეთ ვიქტორიანულ ეპოქამდე, რომ ვიქტორიანულ ეპოქაში მოდი ვთქვათ მე-19 საუკუნე და ეს ანგლო-ამერიკული სამყარო, იქ უკვე ეს ნიშნები, რაც თითქოს მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეში ვითარდებოდა, უკვე საბოლოო ჯამში იღებს სახეს და ეს სისტემა უკვე აბსოლუტურად ასე ვთქვათ შემდგარი და ზუსტია, ხო? უბრალოდ ერთმანეთსდება ეს ფაქტი პრეზიდენტის ხანებში გადაგვიდა. ხო, მაგრამ ძალიან უკეთეს თამაშს და უკვე აქ თამაშის მთავარი პერსონაჟი ყავს, ეს არის წვერეთის მთავარი პერსონაჟი, რომელიც ართურ მორგანი, რომელიც ახსენეთ, ხო? და როგორც სამყაროშია მოკლედ ეს თამაში განვითარებული. ესაა უბრალოდ ვიტყულო აგრესიული კაპიტალიზმი, ინდივიდუალიზმი, არისტოკრატიისა და ბურჟუაზიის დაზავება, ანუ თუ მანამდე ამ კლასში იყო რაღაცა კონფლიქტი, ვიქტორიანულ ეპოქაში ეს კონფლიქტი აბსოლუტურად გადაწყდება, მაგალითად ჩვენ გვაქვს შერეული ოჯახებიც, ანუ არისტოკრატია და ბურჟუაზიას აღარ უყურებს როგორც დაპირისპირებულ კლასს, მათ შორის შიდა კონკურენცია არსებობს, მაგრამ ისინი შეგახმებულად მუშაობენ დანარჩენი საზოგადოების წინააღმდეგ. ხო, რა თქმა უნდა, ექსპლუატაცია, კოლონიზაცია და გენოციდი.
ეს თემები აინტერესებს total refusals იმ ასტრულ ჯგუფს, რომელმაც სწორედ ეს ფილმი გადაიღო ამ თამაში. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი არის ძალიან უძლო 20 წუთია და ძირითადად ეხება სწორედ ამ APC-ების, ანუ არამოთამაშე პერსონაჟებს, მათზე დაკვირვება მათი შრომის პრობლემის განხილვა სწორედ აძლევს ამ სამყაროსთან გვაბრუნებს და ამ თემებთან გვაბრუნებს თუ რა სამყაროში, როგორ სისტემაში უწევთ ამ არამოთამაშე პერსონაჟებს ყოფნა და აი როგორც მაგალითად იმ კონფერენციაზე საწყე ვიყავი და დიალოგის დროს მე უკვე ასეთ შევდახვდით, დაახლოებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის დოკუმენტური ფილმი ჩვეულებრივ ნებისმიერ ადამიანზე, ჩვენზე, იმიტომ რომ ეს არამოთამაშე პერსონაჟები ისეთი დიდი სამყაროს პატარა ნაწილები არიან და ისევე არიან ჩაკეტილნი თავის შრომაში, როგორც ეს მიუსაჯეს, რაღაცა 1899 წლის იმ გამოგონილ ამერიკულ შტატში, რომელშიც ეს თამაში მიმდინარეობს, ხო? Total refusals უბრალოდ არის წევრები გაგაცანით, მაგრამ ნუ ეხლა ასე თალკე ჩამოვიწყოთ დასახელებას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ 6 ადამიანი მონაწილეობს, ესენი არიან ძირითადად კულტურის მკვლევარები, ანთროპოლოგები, არტისტები, ანუ ასე ვიზუალური არტისტები, მუსიკოსიც არის ერთი და ერთი არის რეჟისორი, ხო? და ისინი ერთად აკეთებენ დაახლოებით 10 წელი თუ 20 წელი, ნუ მე რაც მახსოვს, ახლა მათი შემოქმედება ძირითადად იღებენ თამაშებში თავის ფილმებს, ხო? მაგალითად ერთი თამაში არის ასევე ძალიან ცნობილი თამაში, ონლაინ თამაში, ჯარისკაცებზე. აი ზუსტად სახელს გეტყვით, ეს თემატიკას არ მახსოვს, მაგრამ ერთხელ თუ დარეგისტრირდები თამაში, ან უბრალოდ შეუძლებელია იმ თამაშიდან გამოსვლა. და სულ ონზეა რაღაცა. მათ დაიწყეს ამ თამაში ბაგების, ანუ შეცდომების მონახვა, ხო? ან მაგალითად ისეთი შეცდომები, სადაც უბრალოდ აი სალსამი დაიკარგები და D1 პერსონაჟი ვეღარ მოგძებდით. ანუ შენ ამოვარდები ომიდან. ანუ ნახეთ როგორი თამაშია, შენ თუ ერთხელ შეხვედი ომში, ომზე ეს თამაში, ხო? იქიდან ვეღარითოს ვეღარ ამოხვალ, მაგრამ მათ დაიწყეს ისეთი ადგილების მოძებნა, სადაც შეიძლება რომ თამაშივე უარი თქვა ამ ალგორითმულ გარდაუვალობაზე, ხო? და მოკლედ აი ბევრი ასეთ საინტერესო პროექტია. ამაუშ რომ თვითონ ეს ფილმი გადაღებულია მოკლედ როგორც ვიქნებით ამ თამაში 2022 წელს ამ ფილმს ლოკანოს საერთაშორისო ფესტივალზე ოქროს ლეოპარდის გადაეცა და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთ პროექტებს, ასეთ ექსპერიმენტალურ ნამუშევრებს დიდ ფესტივალები ძირითადად ვერ სრულიან. ნუ ეხლა ბოლო 2-3 წელია დაიწყო იგივე კანმა, ბერლინერზეც გამოჩნდა და ვენეციაზეც მაგალითად იმერსიული ფილმების კატეგორია, სადაც ექსპერიმენტული ფილმები ჩერდება, მაგრამ ეს ძალიან ახალია. თუნდაც რომ 2002 წელს ჯერ კიდევ მე როგორც მახსოვს, საერთოდ ეს კატეგორიები არც არსებობდა, ხო? მაგრამ ამ ჯგუფმა ამ ფილმს შეძლო მოკლედ ასეთი რაღაცა ერთ-ერთი მთავარი ჯგუფის მოპოვება. და აი სანამ თვითონ ფილმებს გადავალ, ხო? მეგონი ერთი დროს გავაკონტროლებ, უბრალოდ ბევრი საწაგაშო მე ვთვალე ბოლოსკენ მივიდივარ. კიდევ ერთხელ მინდოდა რომ უბრალოდ დავუბრუნებოდი არტურ მურმენის პერსონაჟს, რომელიც მართალია ფილმში არ ჩანს, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ჩვენ კონტექსტის გახსნისთვის, რადგან ჩვენ არამოთამაშე პერსონაჟებს ვუყურებთ, რომლებიც ასე ვთქვათ, რომლებისთვისაც არასდროს არავინ არ იცის, რომელსაც შექმნას ბიოგრაფია, რაღაცა სიუჟეტური ხაზი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ერთადერთი გმირი, რომელსაც აქ მეტნაკლებად ამ თამაში ბიოგრაფია და რომელიც ფილმში არ ჩანს, მაგრამ აი მაგან ვეუბნებთ, რომ მნიშვნელოვანია მაინც რომ ვიცოდეთ, ხო? ეს არის მთავარი პერსონაჟი, რომელიც ზუსტად ეწერება ვიქტორიანული ეპოქის ლიტერატურის მთავარ პერსონაჟებში, ხო? ანუ აქ როცა მაგალითი მაქვს მოყვანილი, მაგრამ კიდევ რა თქმა უნდა ეს ბევრი შეგვიძლია გავავრცელოთ. დევიდ კოპერფილდი, ჯეიმიანი, ბეიკი ის ტექნიკის ამოვების ბაზრიდან, ხო? ანუ ესენი არიან ინდივიდები, ერთი ინდივიდი, რომელიც ძირითადად ძალიან მძიმე
background ანუ საწყისი წერტილიდან იწყებენ ზოგიერთი ბეკის შემთხვევაში ესე ვთქვათ ყველაფერს თუ იკადრებ ამორალურობის გზით და ასე შემდეგ ასე რაღაცას მიაღწევ თუ დევიდ კოპერფილდი ძალიან ბევრი წვალები გამართლები და ასე შემდეგ ანუ ერთი ადამიანი თუ მას ბედი გაუმართლებს ამთვის ყველაფერზე წავა ის ამ პირობებში ყველაფერს მიაღწევს დანარჩენი ადამიანებისთვის იგივე აი ძალიან ბევრი პერსონაჟია დევიდ კოპერფილდში ხო ძირითადად ან ეგრევე ვეგუებით რომ ისინი განწირული არიან რომ მან ლიფტი სოციალური ლიფტი არასდროს არ შეეხებათ და ვიცით ამას ვეგუებით ან რომ რაღაცა ემართებათ იკარგებიან და ასე შემდეგ ხო მაგრამ ეს მჭირდება იმის საშუალებლად რომ კაპიტალიზმში კლასიკური სახით იმიტომ რომ მე-19 საუკუნე მე-20 საუკუნის მიიჩნევა ხო ეს არის სწორედ კაპიტალიზმის პროცესი კაპიტალიზმის ყველაზე კლასიკური სახე ხო ეს მერე უკვე რევოლუციების შემდეგ როდესაც საჭირო გახდა ან ასე ვთქვათ ის სახის შელამაზება და ასე შემდეგ მერე და მერე იწყება ცვლილებები ხო მაგრამ კლასიკურ კაპიტალიზმში სოციალური ლიფტები როგორც არის თუნდაც ეს სამი ნაწარმოები და კიდევ უფრო ბევრი გვაუწყობს ხო არ არსებობდა რაში ჭირდება ჩვენ ეს ამაზე პროექტის განხილვა რადგან ის არამოთამაშე პერსონაჟები სწორედ იმ პერსონაჟებს განასახიერებენ იმ ადამიანებს რომელსაც არანაირი საშუალება არ აქვს დააღწიონ თავი წინასწარ განსაზღვრებას ხო თამაში ალგორითმი განსაზღვრავს წინასწარ რომ ისინი ყოველთვის იქნებიან მხედავები დამაგებლები დურგლები და ასე შემდეგ ცხოვრებაშიც ეს როგორ არის განპირობებული ამას წარსულიც კი არ უნდა ლაპარაკი დაახლოებით დღესაც უკვე დღევანდელ დღეზე დაკვირვებითაც ეს ამ მარტივად გასაგები საკითხია ხო თუმცა თეორიულად რო შევხედოთ რას ნიშნავს სოციალური ლიფტის არარსებობა უპირველეს ყოვლისა მარქსის მიხედვით ეს გამოიხატება გაუცხოებაში ხო როცა შენ იცი როცა შენ აღარ გეკუთვნის შენი შრომის შედეგი შენ გეწყება ამ შრომის ნაყოფთანაც გაუცხოება შენ უბრალოდ იმიტომ შრომობ რომ გადარჩე რადგან ასე მოგისაჯა თამაში ასე მოგისაჯა ალგორითმა ცხოვრებაში უბრალოდ კაპიტალიზმმა ხო და მეორე რაც არის ამ კონჩასზე გამყოფილი ეს არის გაუწყობა ერთმანეთის მიმართ ხო ანუ როცა ჩვენ უკვე ასე ვთქვათ ყველა არ პერსპექტივა აღარ აქვს შენ იწყებ ასე ვთქვათ ატომიზაციას ხო და აღწევს დიდი კლასები იწყებენ ატომიზაციას ხო ანუ რატომ არის ყველასთვის ასე საშიში ის რა ქვია კოლექტივები შრომითი კოლექტივები რა ქვია გაერთიანებები ხო იმიტომ რომ ეს მარტო მარტო ყოფილი ადამიანები იწყებენ ერთმანეთის მოძებნას და იმის გააზრებას რომ შენი პრობლემაც და შენი პრობლემაც ხო ჩვენ რო გვეგონა რაღაცა ცხოვრება ამასე მოგუშავ და თუმე არ არის ეს ასე წინასწარ განსაზღვრული და ჩვენ შეგვიძლია ამის შეცვლა ხო ეხლა და ძირითადად აი ამ ორ სცენას განახებ სადაც უკვე total refusal-მა ვანახეს სწორედ აი ეს ორი საკითხი ხო გაუცხოება შენ შრომის შედეგთან და მეორე ნაწილია სწორედ ერთი წუთი მიმდინარეობს გაუცხოება ერთმანეთთან ძალიან საინტერესო ნაწილებია ინგლისურად არის ძალიან მარტივი ინგლისურია თარგმანი არ ვიცი ის სინქრონული შედგება რა მაგრამ ძალიან მარტივი ანუ პირველ შემთხვევაში საუბარია წინასწარ პროფიტები მაინც რომ ეს ამ ფეტალ ქალზე ქუჩების ფეტალ ქალზე რომელიც რაღაცა ერთი დღე არის აი ამ წუთში მოყოლილი მე ძალიან მარტივია და მეორე შემთხვევაშიც რამე ბლოკ კომენტარებს გავაკეთებ ხო has a decent work-life balance. She takes her job very seriously. She guides her group with intent. The shape administrates a proper responsibility. მაგრამ ესეთი არც დაბინძურებულია და არც არასდროს გასუფთავდება. ანუ თემი ცხოვრება როგორც სიზიფოსი რა მაშაჭდა სიზიფოსი გვახსენდება თავისთავად აი ამას ახსენებს თემის მაღლობაში
lost her working tool, her only productive means. She is rendered out of work, in the most literal sense of the phrase. Condemned to idleness, she spends her time on the sidewalk in front of her house and does nothing. Day in, day out. This is all her life now consists of. მთელი ნენტობა არის დამოკიდებული ამ იმასთან ხელსაწყოსთან, ხო? დაავადების ხელსაწყოსთან. საკმარისია, რომ ალგორითმიო გადაწყვეტას დროს არ არის საჭირო რომ მოიხდოს, ხო? როგორც კი გაუქმება ეს ხელსაწყო, ის აღარ არსებობს, ხო? აქედან გამომდინარე, შრომა რეალურად იმაზე უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს შრომას. იგივე ჩვენ ცხოვრებაში ფილოსოფიურად ასე შემდეგ, ხო? ვიდრე კიდევ შეიძლება ასე გვეხმაროს, ხო? და აქ რა თქმა უნდა, ეხლა ფაბლასკერზე უბრალოდ დეპრესია ვაკეთებ, ცოტა ვარაგვარ, გადავიდე ერთმანეთთან გაუცხოებაზე, ხო? ანუ ახალებით ანდაზის ანტიპროპა. შეიძლება ეს ყველაზე ესეთი დრამატული და მნიშვნელოვანი ნაწილია ამ. ნუ ეს არის დასასრული. The entire night she'll be standing there in front of the house with her arms crossed, while the man next to her gets drunk. Guys, all in easy you go all Salmos, you get a gay number. You know how you start as a guy. Try to go near easily They form no such thing as a community. Isn't it very good? Ghana, დანი გიხნის გამავლობაში, ხო, მაგრამ ერთმანეთთან არ შედგენ კომუნიკაციაში. ანუ არ იქნება მათ შორის ის კავშირები, რა კავშირებიც საჭიროა ზოგადად საზოგადოების ფორმირების, community-ის ფორმირებისთვის, ხო, აი მაგას ვიყარებით, რომ საზოგადოება იწყებს რაღაცა ცვლილებებს, ხო, მაგრამ ატომიზაცია, რასაც აი თანამედროვე საქართველოს მაგალითზე ძალიან კარგად ხედავ, ყველაფერში ყოველდღე მე მგონი რაღაც ესეთი თავარი პოლიტიკაა ეს ადამიანების დაშორება მოხდეს, ესე შეგვიძლია სწორედ კაპიტალიზმის ლოგიკიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ და კიდევ უფრო მარტივად აიხსნება ვის და რა შეაწყობს ზოგადად საზოგადოების დაშლა, ხო? რაც შეეხება უკვე ასე ვთქვათ, კიდევ აი ცოტა ბოლოსკერო წავიდეთ და რაღაცა დეტალები შევკრათ, ხო? იმიტომ რომ თამაში როგორც წესი, ხო? ბევრი დეტალი ყოველთვის არის უკანა ფონზე, ხო? რაღაცა უმნიშვნელო დეტალებშია ჩაბმეული და იგივე თუნდაც ის რომ ამ თამაში არ არსებობს საზოგადოება ტოტალური ეფექტობა, ცოტა იმ პატარა ერთ სცენაში აღმოჩნდა, როდესაც ადამიანები, იმ პერსონაჟები ერთმანეთის გვერდიდან და აკომუნიცირებენ, ხო? კიდევ ორი, რომელიც ჩვენი საუკუნის, წინა საუკუნის ერთ-ერთი მთავარი ფილოსოფოსი იყო, რომელიც სწორედ გამოსახულებას იკვლევდა და თავის კვლევას სპექტაკლის საზოგადოება უწოდა, ეს მნიშვნელოვანია, ანუ სპექტაკლი, სადაც გამოსახულება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც აუცილებს მესიჯებს, შინაარსებს, იდეოლოგიას და ასე შემდეგ. ხო, ის ამბობს, რომ გამოსახულება სპექტაკლი არა ის გამო განსხვავებელია, ხო? სპექტაკლი არის სპექტაკლი არ არის გამოსახულების კრებული, ეს არის ადამიანთა შორის სოციალური ურთიერთობა, რომელსაც გამოსახულება აკავშირებს, ხო? რეალურად თუნდაც თამაში არსებული გამოსახულებებზე დაკვირვებით იქ ჩვენ შეგვიძლია ის სტრუქტურები ამოვაჩინოთ, რომელიც სტრუქტურებიც ჩვენ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენც ასევე ვერ ვამჩნევთ მას, ხო? მაგალითად შეიძლება ქუჩაში ისე ვიდიოდეთ, რომ იგივე რაღაცა ამავე შრომის, ვიღაცის ამავე შრომას ვერ ხედავთ, ან ვიღაცა ცხოვრობს ჩვენს გვერდით და ჩვენს პირად ამავე შრომას ვერ ხედავთ, ხო? ანუ თავად არის ნებისმიერი გამოსახულების უკან რომელი სტრუქტურა
სტრუქტურა, რომ ადამიანთა შორის როგორი ურთიერთობები და კავშირებია დამალული, ხო? დაფარული, ხო? ჰანა არენდი, უბრალოდ აი ეხლა თანამფრინველს ამ ვერდოს ვარ წაგართმევ, შევეცდები ძალიან მარტივად გავიარო ეს ფილოსოფოსები, რომლებიც საბოლოო ჯამში კიდე დამატებით რაცა პასტებს შეკრავენ, ვიდრე ის თემები, რომლებიც ამ ფილმშია, თუნდაც ნაკლები, იმიტომ რომ ჰანა არენდი, მაგალითად რომელიც კაცობრიობის კაცობრიობის მდგომარეობაში მათ შორის შრომას ეხებოდა, თან მნიშვნელოვანი განმარტება გააკეთა თუ რა არის ზოგადად მონობა, ხო? ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ამავე შრომაზე, რეალურად ამავე შრომა ეს არის მონობა, ხო? რომელსაც ითამაშეს ალგორითმი თითქოს განსაზღვროს და ამიტომ თითქოს როცა თქვენ ამ მედიუმთან ამ ნაწარმოებთან გაქვთ ურთიერთობა, არ გეხამუშებათ, რომ რეალურად თქვენ უყურებთ არამოთამაშე გვირების მუდმივ მონურ შრომას, ხო? მაგრამ როგორც ის ხარ ხვეც, ვერც დახვეც, იმიტომ რომ არც არაფერი არ დასახვედი, უბრალოდ ამისთვის არის განცდებული. ჰანა არენდი მიდის ბერძნულ კლასიკურ ბერძნულ პერიოდთან და ჩვენ არ ზოგადად საბერძნეთი ცოტა ფეტიშიზმიც გახდება ჩემი აზრით და ის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცას ამბობს, რომ მონობა და ზოგადად ის სტრუქტურა, რა სტრუქტურაში ჩვენ ცხოვრობ, სწორედ საბერძნეთშია განსაზღვრული და მოყავს არისტოტელეს სიტყვები, რომ მონა ცხოვრებაში დამხმარე საშუალება ის, ვინც ეკუთვნის არა თავის თავს, არამედ სხვას, მაგრამ მაინც ადამიანია. ხო? ანუ ეს დამოკიდებულება, რომ ვიღაცა მაღალ კლასს სჭირდება ადამიანი, ამ ხელები, სამუშაო ხელები, რომლებიც მათ ცხოვრებას უზრუნველყოფენ, ეს სწორედ სისტემა, ეს სტრუქტურა დამკვიდრდა, საუკუნეების განმავლობაში, საუკუნეების წინ და სიტყვა დემოკრატიასთან ერთად, რომელიც იმკანია, მაგრამ მოყვება ეს ყოველთვის ასე ვთქვათ ხუდაში, ხო? ყოველთვის გადმოდის ცხოვრებაში, ხო? იმიტომ რომ დემოკრატიაც თვითონ სიტყვაც, ხო? ყოველთვის გამორიცხავდა მონებს. რომ დემოკრატია ეხებოდა მხოლოდ თავისუფალ მოქალაქეებს, ამ იმ მცირე რაოდენობას, რომლებსაც ჰქონდათ ამის მიღება, ხო? მიშელ ფუკო დისციპლინასა და სასჯელში კი ასე ვთქვათ იმ მექანიზმზე საუბრობს, რა მექანიზმიც ამ მონებს, ამ ჩვეულებრივ ადამიანებს, ჩვეულებრივ სუბიექტებს აქცევს ამ სისტემაში მსახურ ელემენტებად, ხო? ესაა ყოველთვის დისციპლინა. დისციპლინა სკოლიდან უყურებთ დაწყებული, როგორც ყველას არის, უბრალოდ აი ამას აკეთებ დაწყებული, რაც იგივე პოლიციით, სასამართლოთი და ასე შემდეგ, ან ინსტიტუტები დამთავრებული, ხო? თამაში კი ამ ასე ვთქვათ დისციპლინასა და სასჯელის ფუნქციას ითავსებს თავის თავზე ალგორითმი, ხო? ცოტა შევამოყვა. რონალდ პარტიის ძალიან გამონადგა და გამოგვადგება ზოგადად ამ შემთხვევაში, რადგან ისიც სწორედ ამას უსვამს ხაზს, რომ ყველაზე მთავარი ყოველთვის იმალება დეტალებში, ხო? მაგალითად არის მისი ცნობილი ის არის ანალიზია, ხომ ამ რეკლამის, ხომ ის ამბობს, რომ ამ რეკლამაში, თუნდაც ამ ფოტოში, ამ გარეკანში, ხო, სარეკლამო გარეკანში არაფერი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ფონურ დეტალებში და არა ზედაპირზე, ხომ და ის ლაპარაკობს ფერზე, ზომაზე, იმაზე, თვითონ კომპოზიციაზე და ასე შემდეგ, რომ თავარი მესიჯები რეკლამის შემქმნელების მიერ ჩადებული იყო სწორედ ამ დეტალებში, ხო? რა შეეხება თამაშს და რატომ მოვიყვანეთ ეს დეტალები, ხო? როგორც total refusal-ი აკეთებს ასე ვთქვათ სკრუპულოზურ გამოკვლევას ისეთი დეტალების, რომლებიც დასაწყისში საერთოდ შეიძლება თამაშის ბოლოშიც კი ჩვეულებრივმა რიგითმა მოთამაშემ ვერ შეამჩნიოს, დაახლოებით ისინი სწორედ ამასაც აკეთებენ, როდესაც დადიან და ფონურ დეტალებს, ფონურ გმირებს, ფონურ სიუჟეტებს, ფონურ მოვლენებს იკვლევენ, რადგან როგორც ეხლა კიდე ერთი ახალი ავტორი შემოვიყვანოთ, ეს არის ნოამ ჩომსკი და როგორც ის ამ ნოამ ჩომსკის ამტკიცებს, თავარი შინაარსის შესაქმნელად
იდეოლოგიას არ სასჭირდება დიდი, ასე ვთქვათ, პირველი ხაზის გამოყენება, ხო? თანხმობის საწარმოებლად მნიშვნელოვანი არის ყოველთვის უფრო პატარა დეტალები, ასევე კიდე სხვა პრობლემები შეგვიძლია მოვხმაროთ, მაგალითად, სარა აჰმედი, რომელიც ლაპარაკობს, რომ ადამიანთა მართვა, მასების მართვა საერთოდ ხდება ემოციებით, ხო? და ემოციას რა იწვევს, ხო? შეიძლება ის იყოს მართლა ფერი, შეიძლება ის იყოს ხმა, ტემპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? თამაში კი, ეხლა ეს თამაში გავუქმებთ და ბოლოში ვარ, ასეთ თანხმობის წარმოებას, რომ მაგალითად შეიძლება ითამაშო თამაში და არასდროს არ გაგიჩნდეს პრობლემა, რომ ვიღაცამ ხვეთავი 24 საათთან ეს ვარაგი ცხოვრება, რომელსაც აქვს შესრულებული ლიმიტები, ხო? ან თამაშის შემთხვევაში ჩვენ მაგალითად, როცა არ ამოთამაშებთ ფილმს უყურებთ, მათი მონობა არის საუკუნეებით წინასწარ განსაზღვრული, ანუ არასდროს არ დამთავრდება. იქ ვერასდროს ვერ მოხდება რევოლუცია, ვერასდროს ვერ მოვალენები და ვერ მოახდენს ის გადატრიალებას. ანუ ესეც კი გამორიცხულია თამაშების შემთხვევაში და ჩვენ როცა ჩვენ კეთილდებით ასე და ამ სამყაროში მონაწილეობთ და გონია თითქოს რომ ამ თამაშობთ ამ ვერტობით რო გაყვას, ხო? ვინ არ მინდა ამ თანხმობის წარმოებაში ვარდებით და კიდე თუ არ მინდა ვიღებთ ამ შეუცვლელ სამყაროს მოდელს, რომელსაც თან მეთანხმებით რომ ვერ შევუცვლით, ხო? საბოლოო ჯამში, ხო? სულ ეს იყო რაზეც მინდოდა მითქვა, უბრალოდ ბოლოს გიორგი ლუკაჩის მოსაზრებით ვამთავრები და კიდე პატარა ნაწილი მაქვს, მაგრამ შეიძლება ძალიან ბევრი დრო წავიღო და თუ კიდეც პატარა ნაწილი არ ნახოთ და უბრალოდ დამთავრება რა შეეხება აი ეს იყო სულ რომ ის გიორგი ლუკაჩიც მიიჩნევდა რომ ასე ვთქვათ ადამიანის ცნობიერება არ არსებობს ინდივიდუალურ დონეზე, ის მხოლოდ შეიძლება კლასობრივ ერთიანობაში განხორციელდეს და ის ამბობს მაგალითად მისი ისტორიის კვლევა ასეთი სათავის ასეთია და ასეც იწყება რომ ისტორია იწყება, როდესაც კლასმა გაცნობიერა რომ ის არის კლასი, ხო? ანუ ის ატომიზაცია, რომელზეც ჩვენ ამ ფილმშიც არის ლაპარაკი და რომელზეც ჩვენც ვილაპარაკეთ, რომ არის ყველაზე მთავარი წინააღმდეგობა და წინააღმდეგობა იმისა, რომ ადამიანებმა დაიწყონ თავისი ყოფის, თავისი ისტორიის, თავისი წარსულის და მომავლის გაცნობიერება, ხო? ანუ ინდივიდუალურ დონეზე ეს ყველაფერი შეუძლებელია და პირიქით, ხო? ეს ხელს შეუშლის ცვლილებების მოხდენას, რადგან შეჯამების ვთქვათ და რა თქმა უნდა, ადრე უკვე ჩვენ ყოფით ცხოვრებას უნდა გავალოთ, თუ კი ჩვენ გვინდა ცვლილებები, თუ კი ჩვენ არ გვინდა რომ ჩვენი ამაუშ ან მუდმივად ვიყოფებოდეთ ამაუშ შრომაში, ხო, საჭიროა ერთმანეთის მოძებნა და საჭიროა ატომიზაციის საწინააღმდეგო მოქმედებების გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა. იყოს მეგონი განსხვავებით ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას ამბობენ და ეს არის თან ფილმის ფინალი, სადაც ისინი ამბობენ უსაქმურობა, მეგონი ასე შეიძლება ვთქვა, ხო? ანუ ადამიანის უფლება უსაქმურობაზე. ეს კიდე ცალკე თემაა და თან ეხლა აღმოვაჩინეს ავტორი სახელმწიფო ვერტებით აღარ მოსწონს, მაგრამ იყო მარქსის დის შვილის ქმარი თუ არ ვცდები, რომელსაც დაწერა. აი რაღაცა. სახელი საბოლოო ციკლი დაწერა მარქსი ფიგურები, ხო? კი. და თან შეცდომა არ გაკეთდა. ვიცით და მალე გავაკეთეთ რა მოხდება რაღაცა სამწიფო. თან იყო პირველი მარქსისტი ხელოვნების კრიტიკოსი რა ისეთ ისტორიაში და რაღაცა ლიტერატურაზე წერდა. და მას აქ ერთი ყველაზე მთავარი წიგნი, ვიცით ის ყველაზე ცნობილია, ეს არის სიზარმაცის უფლება. და ის ასე განმარტავს, რომ სიზარმაცე ეს არის ერთ-ერთი ფორმა კაპიტალიზმის წინააღმდეგობის გაწევაში, ხო? რა არის ორშაბათი, რა თუ არ არის ხალხის ორშაბათი.
ხო? ეს ახლა შეჯებიდან წამოვიღოთ, ხო? მისი ესეთ განმარტება. იმიტომ რომ შენ იძულებული ხარ, რომ სხვა სენს ან გაიღვიძო შენი ცხოვრება, გადადო გვერდზე და წახვიდე და სხვისი საქმე გაკეთო, სხვას გავკეთო. ანუ ეს ერთ-ერთი გაუცხოება, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობ და აი ამ გაუცხოების საწინააღმდეგო ქმედება, რაც შეიძლება ასე იყოს, ხო? ეს არის უსაქმურობა, რომლის უფლებაზე ჩვენ არ გვაძლევს სისტემა, ხო? მათ შორის არ აძლევს არამოთამაშე პერსონაჟებს ალგორითმი. მაგრამ ხანდახან ეს უსაქმურობის დრო დგება თამაში, იმიტომ რომ დაღამდება. და ის პროფესიები უბრალოდ ფუნქცია, ანუ თამაში ვერ გამოვიყენებთ ამ პროფესიებს, ხო? და რა ხდება ამ დროს აი ამ უსაქმურობით, შეგვიძლია თქვა ჩვენ უსაქმურობა წავიდოთ უფრო დიდ მასშტაბში, ხო? მაგრამ აი ამ კითხვებს ვავენ, აი ამ პატარა ნაწილში, თოთალი ეპიზოდი. In this time, he does not work, consume, or even sleep to regenerate his workforce. His idleness is a gesture more radical than you might think. On its own, his behavior might be viewed as an unremarkable bug, funny even. But in capitalism, a worker's time belongs to the person who bought it. To the employer, idle laborers aren't just lazy, they are stealing time. Idleness is theft. In this very moment, the stable hand is robbing the owning class of their control over his time. As organized and synchronized action, collective idleness could grind reality to a halt. ეს უბრალოდ რაც ეს არის რომ კაპიტალიზმისთვის უსაქმურობა არის ქურდობა, ხო? ანუ ისინი რაღაცა დროს პარავენ, ხო? მათ სუნდათ რომ ჩვენ 24 საათი მუშაობდეთ და ვემსახურებოდეთ, ხო? როგორ? კონვეიერი. და ჩვენი და ასე ვთქვათ მარქსის და სხვების მიზნები კი მე მგონი ცოტა განსხვავებულია, მაგრამ და სწორედ ეს განსხვავებული მიზნები რომ გამოხორციელოთ და არავინ გვარჩევს რომ ჩვენი თავისუფალი დრო ჩვენ ან დრო გვეკუთვნოდეს ადამიანს, ხომ? ეს არის ერთადერთი ისი დასაკუთრებაც ალბათ ადამიანს შეუძლია და ისი უფლებაც და ვალდებულებაც თავისუფლებაც მას აქვს, ხო? სწორთან ერთად, რომ მაქსი იქვესაც მაგას ამბობს, რომ ერთ-ერთი რაც ეკუთვნის ადამიანს, ეს არის მისი სხეული და თავისთავად დრო, ხო? მაგრამ ჩვენ ყოველთვის სისტემა გვიშლის, რომ გვეკუთვნოდეს ჩვენი დრო და ჩვენი სხეული ჩვენ, ხო? იმიტომ რომ იგივე ის 8 საათი ჩვენი სხეულით სხვა რაღაცას ვაკეთებთ და დრო თავისთავად და სხეულითაც ვემსახურებით სხვას, ხო? იქნებ მართლაც ესეთი ფანი გამოსავალია, ხო? რომ აი ეს უსაქმურობა ან რაღაცა სხვა ფორმები, ხო? იყოს მოძიებული, რითიც ჩვენ ამ რაღაცა მოჯადოებრივ წვერს ამ სიტყვას დავარღვევთ, შევეწინააღმდეგებთ. ხო შემთხვევაში ეს არის ის პატარა მცდელობა რევოლუციის, როგორც გითხარით, რომ ალგორითმი არ უშვებს არანაირ პერსონაჟებს, რენისეულს და ასე შემდეგ, რომლებიც დიდ რევოლუციას მოახდენენ, ხო, გააკეთებენ, მაგრამ არსებობს თითქოს ან შეიძლება ან არ შემდეგაც აი ესეთი მოიგებდა. ჰიპოთეტურად პატარა საშუალებები, როდესაც ეს პერსონაჟები პატარა რევოლუციებს ახდენენ თამაში, სადაც ამის საშუალება არ არსებობს, ხო? ჩვენ კი თითქოს ცხოვრებაში უფრო მეტი საშუალება გვაქვს, იმიტომ რომ თითქოს ალგორითმი არ განსაზღვრავს, მაგრამ რაც ცნობები ჯერჯერობით აი ესეთი დიდი აქცენტი აქვს, ხო? ქონდა, მაგრამ დავკარგეთ ის ასაუბარი საკითხში. დიდი მადლობა. მოხდა ალგორითმის იზოლაციის უფლებას, იმიტომ რომ რედაქტორი წარმოშობდა იმასაც ასაკებდა და უნდა ემუშავა იმას. ხო, ეს ფორსირებული ამბავი იყო, რადგან საბჭოთა კავშირს უნდა გაევლო კომუნიზმამდე ძალიან ბევრი ეტაპი, ხო? და უნდა დაწეოდა დასავლეთ, იმიტომ დასავლეთი რაღაცა განვითარებულ ინდუსტრიალიზაციას გადიოდა, როდესაც აკადემიაში საბჭოთა კავშირში ჯერ კიდევ აგრონომიული რაღაცა ქვეყანა იყო, ხო? თავისთავად ეს ცუდი ეტაპები უნდა გაევლოთ იმისთვის, რომ მისულიყვნენ ეტაპზე, როდესაც შრომა იქნებოდა თავისუფალი ნერვის სფეროდა.
ხო? ანუ გინდეს რომ პარტნიორა შენ არ მოკვდები მშიერი, შენ გადარჩევები. აი ამ ეტაპამდე ესა კომუნიზმი და აქამდე ვისაც ყველა უკვე ბევრი ეტაპი იყო გასავლელი. მეგონი ჰიპნოზისა ის იყო რაღაცა გარკვეული ხერხი და ხალხს არ დარჩებოდა ზედმეტი ენერგია, ესე მედია თავისუფლად. იგი მოდი გავხსენოთ თუნდაც ქართული ფილმები. 60-იანი, 70-იანი წლების ქართული ფილმები, როდესაც უკვე ანუ თანხო ბერეზოსები მიაღწიეს ამ კომუნიზმს, ხო? და დაიწყეს ამის გადაწყება და 70-იანი წლებში, 60-იანი წლებში მოიფიქრეს ახალი ტერმინი განვითარებული სოციალიზმი, რომელიც მაღლა კასმარიცის რას ნიშნავდა, მაგრამ მე კიდე რაღაცა ვერ მიდიოდი ხუშოვმაც თქვა, რომ უწეთებს, მაგრამ შანსი არ აქვს. ესეთი ლოგიკა დავეციოთ და დაუბრუნდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე დავბრუნდი 3 დღის წინ აკადემიის აპოვებული კომუნიზმის. ანუ ჩინეთი. ყველაფერია გარდა კომუნიზმისა, ჩინეთის სამწუხაროდ, ხო? ძალიან ცოტა იქ კომუნიზმი. რეალურად ესა ბევრი კაპიტალიზმის ქარხანა. ხო. მაგრამ აი გადავუბრუნდეთ თამარა შეკითხვას, რომ ადამიანებს ნაკლები თუ ქონოდათ ფიქრისთვის, აზროვნებისთვის. პირიქით ნახეთ, როდესაც შენ ქონდა დაცული სამუშაო გრაფიკი, ხო? ანუ რაღაცა 8 საათზე მეტი მუშაობა დღეს როგორც არის მიღებული, ანუ პრაქტიკულად შეუძლებელი ხო, ყველა ერთ დროს იწყებდა ამ თავად, ხო? შენ მიდიოდი სახლში, სადაც რაღაცა იმდენი შემოსავალი მქონდა, რომ შენ შეგეძლო მაგალითად გარეთ გეკვება და აქედან გამომდინარე გაიცნეთ რესტორნები, რაღაცა სისტემა გარეთ ყვების, ხო? ანუ შენ უფრო მეტი საშუალება შვილები, ხო? ანუ შენ შვილები ამ ბაღში ისდებოდნენ, ამ სკოლაში, უნივერსიტეტში შენ თავისუფალი იყავი იმაზე ფიქრისგან, რომ რა ვაჭახო, როგორ გადავხადო სწავლა, იმიტომ რომ უფასო იყო სწავლა, ყველაზე მეტი ხორცი მაგალითად 60-იან წლებში იყო ადამიანების ხელმისაწვდომი, ანუ რაციონი შეცვალა. ყველაფერი იმისთვის იყო, რომ პირიქით შენ უფრო ნაკლები საზრუნავი ქონოდა ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ბანკის ვალზე, მაგალითად, რაც ძალიან აქტუალურია, ეს პრობლემა საერთოდ არ არსებობდა. და თავისუფალი დრო უფრო მეტი ქონდა, და თანაშემ შენ როგორ გამოიყენებდი ამ თავისუფალ დროს, ეს იყო შენზე, მაგრამ უფრო მეტი ფიზიკური საშუალება ქონდა, რომ ქონოდა თავისუფალი დრო, ვიდრე კაპიტალიზმში, ვიდრე თანამედროვე საქართველოში. ჩემი აზრით. მაინც დაგლილი მოდიოდა ადამიანები. ეხლა დაგლილიც მოდის და მშიერიც რჩება და პლუს 24 საათი ღამეზე ფიქრობს რა განაყენოს ყავს. ცოტა. რაღაც დილობდა რაღაცა ეშოვა. და იმდენად ჩამოიდი ეს სისტემა შენ ესეც კი არ იცოდი ამაზე უკეთესი სხვაგან იყო კიდე რაღაცა. ხო ეს რო გაიხსნაო ესე ჩვენ რაღაცა დიდი სურვილები გავიჩნდაო, ხო? ცოტა ეს იყო ჯინსი, რაღაცა ან კონსუმერიზმი. Dacă ai pirpitebis, გამოზე ჯინსის გამო ჩემი წაგიჭრით, რომ დაანგრიეს სისტემა, სადაც უფრო არ არსებობდა აი ეგრეთ წოდებული ბანკის ვარი. ხო? ანუ არჩევანზეა რა, ანუ აქეთ არის ეს ჯინსები, მაგრამ არის რაც უფასო განათლება აღარ არსებობს პრაქტიკულად, უფასო შანსეცვა აღარ არსებობს, მაგრამ არსებობს ჯინსები. ну აი არჩევანის გაკეთება რა, კონსუმერიზმი შეიძლება ეს ყველაფერი ქონდა ყველას მეტნაკლებად ერთნაირად, მაგრამ ეს გადადებების საზოგადოება ცხოვრობდა. ჯინსის შალვებს რო კერავდნენ ნახელქვეშ გასაგიდან ის პაციფარი არბათით ნახმით ეს დაგვედაგისაკის. ამან ლაპარაკობში ფონზე როგორც მოვიდა საბჭოთა კავშირი ამ ერთი ფერის საზოგადოების შექმნამდე, რაც ერთი აბოლიკული. ამიტომ ქართულ ფილმებში გავიხსენოთ ქუჩის კადრები, სად არის ერთი ფერი.
ყველაზე ლამაზი ჩემი აზრით ფონი აი ეს ხალხის ადამიანების სრულების რომანტიზმი რა გუსტავოზე ხალხი როგორ შეიძლება კამერა რო არის რო იღებს უბრალოდ აი ეს ხალხი რო დადის ძალიან ბევრი რა შეიძლება დავამატოთ ერთი წუთი დავამატოთ თუ შეიძლება რომელერთ ფეროვნებაზე ვლაპარაკობთ ჩვენ არ შემიძლია გიორგის ამოყასო დიახ რასაკვირველია მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ამას ვუბრალოდ ცუდი ფილმების დასაცავად ვეძახით და უწოდოთ ამ იმას ამ გზას რასაც ახლა ხავდივართ ქართული კინო გახლდათ ერთ-ერთი გამონაკლისი და არ ვიცი ამდენად დამთავრდა რომელიც თვითმყოფადობას და ინტერადավորებას ნამდვილად ინარჩუნებდა დაკვეთით და ძალიან ძვირად ღირებულ სხვათა შორის და კარგი ტექნიკით ხო იყო გიორგი ასე გადაღებულ ამ ფილმებშიც კი ის ინარჩუნებდა ინარჩუნებდა არა მხოლოდ იმიტომ რომ ყავდა ნამდვილად მრავალფეროვანი სამსახიობო გალერეა უკაცრავად ჩაგერთეთ ეხლა მაგრამ დამაინტერესა ამ ყველაფერმა არამედ იმის ხარჯზე პირველ რიგში რომ ძალიან დიდი ნაწილი ნატურაზე გადაღებული და სივრცეში გადაღებული ეპიზოდებისა გახდათ დალაგებული აი ამ მრავალფეროვნების ხარჯზე ეს ნამდვილად იყო კი რაც თქვა ეხლა არ შემიძლია რომ ელაპარაკო ნამდვილად იყო და ამას აღნიშნავდნენ ჩვენთან არა სადაც მიდიოდა ეს ეგრეთ წოდებული სოციალისტური ფილმები ყველგან ამბობდნენ რომ კი ეს არის და ძალიან უცნაური და გამოიყურება ძალიან საინტერესო იმიტომ რომ იკითხება ძალიან ბევრი რამ ისეთი რაც წესით შეიძლება ეგრეთ წოდებული უსვათ როგორ არის სერეს ხო ნაცნობს აი ეს არ ახასიათებდა არც ერთ შემთხვევაში მაშინაც დირექტორი არა იყოს სწორედ იმ ფილმებში რომელსაც ჩვენ სოციალისტს უწევთ სამაშინებლად კი უზმას საუბრობ კონკრეტულად ქართულ ფილმებზე ან ქართულ საქართველოს რეზიდენტი მაგისტრატის აი ერთ-ერთი ასევე არგუმენტი აი ზოგადად რომ არის მიდგომა რომ საქართველოში იყო ნაცისტები და რაღაცა ამერიკული კვლევარსებს სახელმწიფოს ერთ-ერთი დამოუკიდებელ ამ ავტორის გარეუბნების ამერიკის გარეუბნების დიდი ქალაქების გარეუბნების კვლევარსებს მისი არქიტექტურა აი სადმე თუ არის ფეროვნება 20-თან ცოტა ესეთი შემაწუხებელი ფეროვნება ეს არის გარეუბნები წარმოიდგინეთ პატარა ერთნაირი სახლები ეს არ არის მაღალი მოდერნიზმი იგივე ეს ჩვენი გარეუბნების ხო სადაც რაღაცა урбанистიკის ახალი ენა იბადება სივრცის ორგანიზება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს არის კერძო პატარა სახლები რომლებსაც ნახავთ ხა ეს სივრცის ორგანიზება ცოტა ესე კიდე ზედმეტი ლაპარაკი აი პატარა ბოქსები ხუთები ჩალაგებული კილომეტრებზე თუ რაღაც აი ეს ფეროვნება ყველაზე საშინელი ფეროვნება ბოჩი ამ სიტყვისთვის ჩემი აზრით კაპიტალიზმშიც არანაკლებია ხო მეორე ერთი კიდე სამოხმარებო ტრანსაცმელი რაღაცა გავუსწრებთ ხო ანუ H&M რომ გამოუშვებს ერთ ტრანსაცმელს ჩააცმევს მთელ სამყაროს ხო ანუ ისიც არანაკლებია ფეროვნება მეორე ერთი ეს და მოდიდან ისევ გავიცემოთ საბჭოთა კერავის ინსტიტუტი ხო ანუ მაგის ხარჯზე იყო ის მრავალი აი იმის ხარჯზე ამის ხარჯზე კი არ მაგის იმიტომ რომ ნაჭრები იყიდებოდა კერავები არსებობდა და ჩვენი გემოვნები აი ეს კაპიტალიზმი არ მოგცემს მაგისაც ეგ არის მხოლოდ ძალიან დიდრების ფუფუნება რომ შევძლებთ რაღაც ძალიან კულტურულ წავიდნენ ასე შეძლებთ აქ ყველა ინტრები და ძალიან მოდურები და ძალიან ვიღაცები ტვინს მირეცები და გვეუბნებიან რომ იქავით არა კი მეცატრიესები სამყაროა არ შეიძლება განახვარო გაშავი და იდეოლოგიური ფილმები იმდენია ამერიკული დაშაშო საბჭოთა კავშირი მონაგონი იყო 20-30 იგივე ილია კაზაკის თავის იდეოლოგია და ამას თავისი არ გამოგხიზდა და კი გაზო ამერიკული ჯარისკაცი როგორი ისაა რა როგორ არა ქვეყანა თავისუფლად ეს ატარებდა ყველგან გიორგი ეცაკის წვიდა შევეხვა დროის თემას და დროის და თავისუფლების თემას იდა კაპიტალური სამყარო აიღედა იდა მისი მეორე უკიდურესობა სოციალურ ნაწილს ეძახით ამ შემთხვევაში
ყველაზე კაპიტალურს ალბათ დავარქვით, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები თავისი მოწყობით და ყველანაირი საშუალებებით და გაქანებით და ასე შემდეგ, სადაც ვინ აკითხავ ჩვეულებრივ ადამიანს დრო არ პრაქტიკულად არ აქვს. ან თუ აქვს დრო, არ აქვს ფული და გვდებაში მშვიდ. ანუ ის დრო და ფული აი ესე გადაჯერებული მაგრამ რომ შანსი არ აქვს ამისი რა. და პირიქით ესეთ სოციალისტში, სადაც შეიძლება იყოს დიქტატურა და ავტორიტარული რეჟიმი, იქ დრო შეიძლება სხვა რაღაცამ წაართვას. ანუ კანონმა, რომელიც აიძულებს რომ ამუშავოს. არ იმუშავებს, შენ ხარ მოღალატე, არ იმუშავებს, შენ ხარ ქვეყნის რაღაცა, ესე იგი, დამახცეველი, იმიტომ რომ შენზე დგას სახელმწიფო გეუნებიან და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ყველაზე კარგი დრო იყო მაშინ, როდესაც საქართველოში ადამიანი ფიქრობდა იმაზე, რაზეც შენ თქვი და გამახვილ ყურადღება, რომ ჩემთვის ყველაზე მე უნდა ვიზარმაცო იმისთვის, რომ არ ვაჭამო კაპიტალისტს. არამედ როცა ქართველი ფიქრობდა, რომ მას როგორც ინდივიდს უფრო ნაკლები უფლება აქვს, ვიდრე მას როგორც საქართველოს შვილს. და თუ მე ფიქრობ, რომ მე ვარ საქართველოს შვილი, მე ვალდებული ვარ ვიშრობ იმისთვის, რომ საქართველო წავიდეს წინ, რომ გამრავლდეთ, რომ ჩემ შვილებს კონდეს მეტი იმისთვის, რომ ისინი თად გამრავლდნენ და ასე შემდეგ. ანუ ეს ფიქრი ყოველთვის იყო გამომდინარე არა, ანუ საკუთარ თავზე ფიქრი ნაკლები იყო, ვიდრე სამშობლოს. დედა სამშობლოს უზრდიდა შვილს და არა საკუთარ თავს, როგორც ეხლა ბევრი დედა აკეთებს, რომ შენ მე მეკუთვნი და შენ ესე უნდა მოიქცე და ისე უნდა გააკეთო. რომ დავბერდები მომვლელი მეთვალე. ხო, არის დაახლოებით ეგეთი თემა. ეხლა ეს როგორ აისახება მე კინოში, რაზეც შენ გაქვს ასევე გამახვილებული ყურადღება და არგია რომ სიახლეა თამაშების გადატანა კინოში და თამაშებში ფილმის შეტანა, ხო? ფილმის შეტანა თამაშებში პროექტიც არსებობს, ხო? ამ შემთხვევაში არის ვერსიები გადაღებული, რომელშიც ამ კარს გააღებ, იმ ვერსიაში შედიხარ, იმ კარს გააღებ, ამ ვერსიას გაჩვენებს. და ეგეც საინტერესო მოდელია თანამედროვე ჩვენი ხელოვნების. თუმცა ცოტა აი თვითონ ამ მოხსენების ნაწილში რა მომეჩვენა იცი? რაღაცნაირად ძალიან ბევრ რამეს მოიცავს და მე ვისურვებდი რომ თავიდანვე ისეთი დრამატურგია მიგეცა ამისთვის, რომელიც თავიდანვე შევიყვანდა მოცემულობაში და მერე გავყვებოდით ამას. ჩვენ ძალიან ბევრი რამე მოვიცვით ახლა ფილოსოფია, ფსიქოლოგია, ადამიანის ყოფა, ესა, ისა და მივედით სადღაც კინო. ანუ რაღაცნაირად იცი რა ჩემი აზრია ეგეთი რომ თუ კინოსთან მიმართებაში მინდოდა რომ ეს ისა უბრალოდ ტოტალიტარიზმის კონკრეტული ყოფილიყო შემსრულებლობა კინოსთან. ფილმია, აი ეს პროექტი არის ასე ვთქვათ, ისტორია თამაშია, რომ ის კვლევა ანუ ცალკე რეგულება ამ ფილმს არაფერი არ აქვს. მithom ეს თან თამაშია გადაღებული ერთი რაღაცა არ არის ამ ტიპების შექმნილი. ნუ რა თქმა უნდა ეს კადრები საერთოდ რაღაცა, მაგრამ არაფერი არ არის შექმნილი. ეს კვლევა, რომელიც უბრალოდ ამ მედიუმშია გაკეთებული როგორც ფილმი. და ამიტომაც მე ლოკალშიც მიიღეს და ასე შემდეგ, ხო? აქედან თვითონ ფილმი გვაძლევს მიბიძგა მე რომ წავსულიყავი უფრო აი ასეთ თემებში, რა თემების თითქოს არის, ანუ რაზეც აკეთებენ, ისინი მარტო შრომას ვიდებენ, მაგრამ აი შრომის საკითხი კაპიტალიზმში რა წინაპირობები ქონდა თუნდაც საუკუნეების მიმართებაში, მათ შორის ლიტერატურაში და ფილოსოფიაში. ცოტა ბევრი იყო, მე თან სულ მერიდებოდა რაღაცებს ამოხდება მინდოდა, მაგრამ თან ერთმანეთზე დაალაგებული მქონდა რაღაცას ამოაგდებდი, მე უფრო მეტი დრო წავიდო და ამის გასწორებაში და ამიტომ მივყევი პრეზენტაციას, მაგრამ აბსოლუტურად ვერ მაგასო ძალიან ბევრი რაღაცა. და ერთი კარგი რამე მინდა კიდე ესეთი ტოპკა ჩავარდო რა, რომელიც შეიძლება მე შეიტანო და გამომადგეს. ჩემი აზრით შრომა ადამიანის საწყისშივე არის მოცემული, ვინაიდან მას გამოყვება ჭირდებოდა და დღემდე ადამიანის სულ უშრომლად რომ დასვა შეიძლება უფრო ცუდი ფსიქოემოციური რამე ტრავმა მიიღოს, ვიდრე შრომის შედეგად. და ამან რა გამოიწვია, იცი, არის მაგალითად დღეს შეგიძლია მოიკვლიო ძალიან ბევრი გამაზე მასალა, სადაც ნახავთ რომ ადამიანები თუნდაც YouTube და სხვა პლატფორმებზე ძალიან ხშირად უყურებენ უბრალოდ ვიღაცების შრომას. ძალიან ზუსტია. აი უბრალოდ ჩართავენ და უყურებენ. აი რომ რაღაცებს ვაშენებენ საათლებს და უყურებენ და კაითობენ ამაზე.
აი დაახლოებით ეგეთი ტენდენცია, რომ სხვის შრომას უყურებს და ამით იღებს სიამოვნებას. იქმაყოფილებს თვითონაც იგებს აქტებს. და თამაშებში სხვათა შორის არის თამაშები, რომელიც შრომაზეა დაფუძნებული. იქ რაღაცა უნდა თოხნო, რაღაცა იმას გააკეთო, იქ გაუშვა ადამიანებმა ის მოკრიფონ, მერე ეს დააგროვო და ასე შემდეგ. ფერმერები ყავს მე მინდა გითხრა საქართველოში, რომლებიც Facebook ფერმერებია. არის შრომა ის მაგრამ Facebook ფერმერები არის. რა შეიძლება ეს ერთ-ერთი სეგმენტი სტატისტიკაც არსებობს, მაგის როგორ მოწონთ ამის ყურება. რამდენი მილიონი მაყურებელი ყავს ეგეთ ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. როგორ აშენებს რაღაცა სახურებას ვიღაცა თავს. ან როგორ ხერხავს რაღაცებს. აი, გიჟები არ უყურებენ ესე. მაგის მე ვერ გამაგას ჩამოწევ. მაგრამ ძალიან საინტერესოა ტენდენცია. კიდე რაც მე ძალიან მენიშნე ხა არა მარტო გიორგის იმაში, სტუდენტებთან კონტაქტი გვაქვს. ძალიან არ ვიცი, ჩემთვის აუხსნელი ფენომენია, ვერ ვიგებ. არა, სხვადასხვა მარქსიზმზე იყო ლაპარაკი, ძალიან პოპულარული ხდება ეს ისინი, არ ვიცი რა აიცნობს. აი სოციალიზმი, მარქსიზმი რომ მე ეს არის ჩვენ რაღაცა ვდახეთ და იგი აქტუალურია. ეს არის იმედ გაცვლება. იცი რამდენი სტუდენტი აღგურისებია ესა და ამიკვირდა კაცო საფუძვლებში რომ ჩაუყურავდეთ მარქსიზმი თავზეთავად რასაც გადადის სულ არა ნუ სულაც იყო გადმოტანა განხორციელებული რაც ნახეთ არ ვარ გქონდა ანუ ისე განახორციელებული აი ვინმე მიგვაჯაჭვა იმ წარსულთან ის არის ერთი ნაბიჯი რომელიც ჩვენ გადავდით მაგრამ არ არის აუცილებელი წარსულის გამეორება. ჩვენ ხო არა ვართ იმასთან მიჯოჭვილი, თან ის არ იყო ქართული, ის იყო პოლიტიკური შევაჭრება. აი აქ ვიტყოდი, მოდი ჩემ ანტირუსულ იმას ჩავარდებ, პრექტომაშენია, ყველაფერი ცუდი, რაც იყო 70 წელს, რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისმგებლები იყვნენ რუსები და ამიტომ ყველაფერი შეიხორცებენ ისინი ცუდს კან დაიჩენი კარგი მოკმეები ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ გვერდის შექმნა და არანაკლები ბობოლა ბოლშევიკები იყვნენ პარტიები ნაციონალური ძალიან დიდი მადლობა მოკლედ